ამერიკის შეერთებული შტატები გერმანიიდან 12000-მდე ჯარისკაცს გაიყვანს, მათი ნაწილი კი კვლავ ევროპაში დარჩება. ამის შესახებ პენტაგონში გამართულ ბრიფინგზე ამერიკის თავდაცვის მინისტრმა მარკ ესპერმა განაცხადა და საზოგადოებას ევროპაში ამერიკის ჯარების გადანაწილების გეგმა გააცნო. ამერიკის შეერთებული შტატების შეერაღებული ძალების ევროპული სარდლობის ამჟამინდელი გეგმის თანახმად დაახლოებით 11900 შეერაღებული ჯარისკაცი გადანაწილდება გერმანიიდან, რაც ნიშნავს 36000 ჯარისკაციდან 24000-მდე შემცირებას. ეს მოხდება იმგვარად, რომ გაძლიერდეს ნატო, გაიზარდოს რუსეთის შეკავება და შესრულდეს ჩემს მიერ წამოყენებული სხვა პრინციპები, განაცხადა თავდაცვის მინისტრმა. მისივე განმარტებით 11900 ჯარისკაციდან დაახლოებით 5600 სამხედრო მოსამსახურე გადანაწილდება ნატოს წევრ ქვეყნებს შორის, ხოლო 6400 ჯარისკაცი ამერიკის შეერთებულ შტატებში დაბრუნდება. ამ დანაყოფების უმეტესობა, ამ მსგავსი დანაყოფები, ისევ ევროპის შიგნით დაიწყებენ როტაციულ განლაგებას. შეგახსენებთ, ივნისში ცნობილი გახდა, რომ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი დონალდ ტრამპი გერმანიიდან 9500 ამერიკელი ჯარისკაცის გაყვანას აპირებდა. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის დონალდ ტრამპის განმარტებით გერმანიაში ჯარების რაოდენობას იმის გამო ამცირებს, რომ გერმანია გადასახადებს არიხდის. ამის შესახებ პრეზიდენტმა ტეხაში გამგზავრებამდე თეთრ სახლში ჟურნალისტებთან საუბრისას განაცხადა, როდესაც მას გერმანიიდან ჯარის ნაწილის გაყვანის გადაწყვეტილების შესახებ კითხვა დაუსვეს. ისინი იქ არიან ევროპის დასაცავად, ისინი იქ არიან გერმანიის დასაცავად. ხო მართალია, და გერმანიამ ამისთვის უნდა გადაიხადოს, გერმანია ამისთვის არიხდის და რატომ დავტოვოთ ისინი იქ? ჩვენ მეტად აღარ გსურს, რომ მოტყუებულები ვიყოთ. ამერიკის შეერთებული შტატებისგან სარგებელს იღებდნენ 25 წლის განმავლობაში, როგორც სავაჭრო, ისე სამხედრო სფეროში. ასე რომ ჩვენ ვამცირებთ შეერაღებულ ძალებს, რადგან ისინი გადასახადებს არიხდიან, აღნიშნა ტრამპმა. დონალდ ტრამპი გერმანიას დიდი ხანია საყვედურობს, რომ თავდაცვის სფეროს დაფინანსების შესახებ ნატოს მოთხოვნას არ ასრულებს. ამერიკის შეერთებული შტატების ადმინისტრაციის მოთხოვნაა, რომ ნატოს წევრმა ქვეყნებმა თავდაცვაზე მთლიანი შიდა პროდუქტის 2%-ზე მეტი უნდა დახარჯონ. ამერიკის შეერთებული შტატების არის